ექვსწლიანი პაუზის შემდეგ ოპერისა და ბალეტის თეატრი 30 იანვარს საზეიმოდ გაიხსნება. თეატრი 164 სეზონის გახსნას გარემონტებული დარბაზით, გახმოვანების უახლესი აპარატური და ამოდროულა თანამედროვე განათებით ხდება. პირველი წარმოდგენა, რომლითაც დასიმაყურებლის წინაშე წარსდგება, აბესალომ და ეთერი იქნება. თეატრის რეაბილიტაცია ფონდ ქართულს ფინანსური უზრუნველყოფით 2010 წელს დაიწყო. როგორ ემზადება თეატრი გახსნისთვის? რეპეტიციას ჩვენი გადამღები ჯგუფი წესრებოდა. ისა და ბალეტის თეატრში გახსნის ცერემონიალისთვის მზადება თითქმის დასრულებულია. ჩვენ გვაქვს ძალიან კომპლექსური სამუშაოები, თეატრის განახლებული სცენის შესწავლა, მორგება, თანამედროვე ტექნიკით არის აღჭურვილი, როგორც მოიხსენებათ, ამ ყველაფერს უნდა სწავლა, მაგრამ მე ბედნიერი ვარ, რომ მთელი შემოქმედებით კოლექტივი, ისე როგორც ადმინისტრაციული კოლექტივი, დღე-დაღამე მუშაობს და მართლაც მივდივართ უკვე ფინალისკენ, რომელიც იქნება საოცარი შედეგი. როგორი იყო 165-წლიანი ისტორიის მქონე თეატრი რეაბილიტაციამდე და როგორი იერსახე მიიღო მან რეაბილიტაციის შემდეგ, ამის ამსახველი ფოტომასალა დღეს ჯანსუღ კახიძის სახელობის თბილისის მუსიკალურ ცენტრში გამოიფინა. თეატრის რეაბილიტაცია და მისი თანამედროვე აპარატურით აღჭურვა კულტურის სამინისტრომ ფონდ ქართულს დახმარებით შეძლო. ამ პერიოდში მოხდა ჩვენი ფონდის დაფინანსებით და ჩვენი სამშენებლო ძალებით შენობის სრული რეაბილიტაცია, რაც გულისხმობს თვითონ შენობის გამაგრებას, ახალი სახურავის მოწყობას, ოპერა გადაიხურა სპილენძით, რაც წარმოუდგენლად გამძლე და ძვირადღირებული მასალა. სრული პასუხისმგებლობით მინდა ვთქვა, რომ დღეს ჩვენს გვაქვს მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო მაღალტექნოლოგიური ტექნიკური აღჭურვილობის მხრივ ოპერისა და ბალეტის თეატრი, რაც საწინდარი არის იმისი, რომ ძალიან საინტერესო სეზონი გვექნება. ყველა კოსტუმი მზად არის. ელოდებიან მსახიობები ჩაცმას. სანამ ოპერის სცენაზე წარმოდგენები გაიმართება და განახლებული დარბაზი მაყურებლით შეივსება, გენერალური რეპეტიციისთვის განსაკუთრებული მზადება თეატრის გარდერობსა და საგრიმიოროში მიმდინარეობს. ოპერის ერთგული თანამშრომელი, რომელმაც თითოეული კოსტიუმის ისტორია ზეპირად იცის, ახლა გოგი ალექსი მესხიშვილის ესკიზებითა და სამოსელი პირველის მიერ შექმნილ სამოსს ამზადებს. 39 წელია რაც მუშაობ მე და ვიცი, რომ ხასიათები, რა თქმა უნდა, არის დამოკიდებული კოსტუმზე. სახიობი კარგ ხასიათზე კარგად შეასრულებს თავის პარტიას, თუ მას ექნება მორგებული და ლამაზი კოსტუმი. 30 იანვარს ამ სცენაზე ლადო ათანელი, თამარ ივერი, თეიმურაზ გუგუშვილი და სხვა ვარსკვლავები ქართველი მაყურებლის წინაშე წარსდგებიან. ეს თეატრი, ეს კედლები, ჩემი რაღაც მეორე სახლი და მეორე, ესე ვთქვათ, რაღაც ნავსაყუდელი იყო მთელი ბავშვობა. ძალიან ამაღელვებელი მომენტი მაქვს ის, რომ მაქვს როლში პრემიერა, დებიუტი ეთერის როლში და ასევე ამ თეატრის კედლებშიც. და რაღაცნაირად ახლა შეიძლება დარბაზში არ გამოვაცხადო გახსნის დღეს, მაგრამ მამაჩემს უწუნი მე ამ სპექტაკლს. რა თქმა უნდა, წინა, თქვათ, მოსამზადებელი მართლაც პერიოდი ასეთი არის, რა თქმა უნდა, მოიცავს ხელოს, შემოქმედებით ხელოს და ვეცდები, რა თქმა უნდა, ის 23 წლის წინ, რაც მურმანი ვიყავი, ახლა ცოტა სხვანაირი შტრიხები შევძინო. 31 იანვარს კი განახლებული ოპერის წინ ცნობილი ქართველი საოპერო შემსრულებლის, მედია ამირანაშვილის ვარსკვლავის გახსნაა დაგეგმილი.